როგორ ფიქრობთ, უნდა აღნიშნავდეთ თუ არა საზეიმო ვითარებაში 9 მაისს? ჩვენ ისე გავიზარდეთ, რომ გამარჯვების დღე იყო და ჩვენი წყობით ვიცით, რომ უნდა ვიზეიმოთ, მაგრამ ახლა მეორე ხარისხოვანი ის არის, რომ კი დაიღუპა ხალხი, მაგრამ ყველა ბრძოლაშია დაკლებაც და სიკვდილიანობაც და ყველაფერიც, მაგრამ ახლა მაინც ისეთ ქვეყანაში ვიცხოვროთ, რომ აღარ ქონდეს საშიშროება აღარაფრისა. უნდა აღნიშნავდეთ ნამდვილად. აი რატო ქალბატონო? და იმიტომ, რომ ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის. და იმიტომ ჩვენ ქართველებიც ხო იბრძოდნენ იმ ომში და იმიტომ და ვიზეიმოთ ჩვენ. ამდენი ხალხი რომ დაიღუპა, ხო უნდა იმას ავხნათ, აღნიშნოთ, მოვიხსენოთ ის მიცვალებულები. საზეიმო ახლა არც ისე საზეიმო არ იყო, მე მგონი ეს ახლა. ის ვინც დარჩნენ, ხო იმათაც უნდათ პატივისცემა და რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში უნდა აღნიშნოთ, რომ იმიტომ ისეთი მნიშვნელოვანი დღეა, რომ ვეტერანებს ეს თავისი შრომა უნდა დაუფასოთ მაინც. აუცილებელია. საზეიმოთ უნდა აღნიშნავდეთ? საზეიმოთ ახლა შეიძლება ეს დიდ რიტუალებით არა, მაგრამ მაინც არ უნდა დავივიწყოთ ეს დღე. კი, როგორ არა? აგომში საქართველოს ხო მონაწილეობა ჰქონდა? არა. არა, არადო. ეს უბრალოდ არა. ნაციონალური ეთნოსი პროცესებია, რომლებიც შეიძლება აღნიშნოთ და ვიზეიმოთ. ანუ 8 მაისს არ უნდა ვზეიმობდეთ? Ну, индивидуалურად, მაგრამ ასე ძალიან ოფიციალურად და მასშტაბურად არა. გაცილებით უკეთესი დღესასწაულებია, რომელიც შეიძლება აღნიშნოს. გაცილებით უფრო მასშტაბურად, ვიდრე აღნიშნოთ. რა თქმა უნდა, უნდა აღნიშნოთ საზეიმო ვითარებაში და უფრო ძალიან დიდი იმითი რა, ორგანიზაცია უნდა იყოს ძალიან დიდი. 9 მაისი ეს მარტო იმისი კი არ არის, რაც რუსეთის კი არ არის, ეს ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის, ეს რა თქმა უნდა აღნიშნოს. და განსაკუთრებით უნდა იყოს აღნიშნული სტალინის დამსახურება ამ დიდ სამამულოში გამარჯვებაზე. ალბათ უნდა აღნიშნავდეთ, იმიტომ რომ ეს არის ისტორია. და შეიძლება ესე დავიწყოთ, აი მე მაგათაც ბაბუა მყავს ომის ვეტერანი და მივესალმები იმის ამისთვის. ანუ საზეიმო ვითარებაში ხარ ასქია, ანუ მილოცვები და როგორც ახლა ვაკისპარში ტარდება ხოლმე ესეთი ღონისძიებები, ეგეთი კი, რა თქმა უნდა. თუ ჩვენ 9 მაისს არ აღნიშნავთ, მაშინ ვუარყოფთ იმ ათასობით ადამიანს, რომელიც ამ ომში დაიღუპა და ეს უსამართლობა იქნება ჩემი აზრით. ნამდვილად არ უნდა აღნიშნავდეთ ამ ღონისძიებას, იმის გამო რომ სიცხვილია პირადად ჩვენ ეს ღონისძიება რომ აღნიშნოთ. არ გეთანხმებით იმაში, რომ ეს დღე რაღაცას წარმოადგენს ჩვენთვის. კი, მეს მის ჩვენი პაპები, ბაბუები დაიღუპნენ, მაგრამ ამის მიუხედავად ნამდვილად ჩვენ ოკუპირებული ადგილები გვაქვს და ნამდვილად არ არის საჭირო ამ ღონისძიების აღნიშვნა.